Ladies and gentlemen, დღეს ჩვენ ვითამაშებთ გადარჩენას 99 დღე ტყეში. რა თქმა უნდა, Roblox-ში და რა თქმა უნდა, თქვენთან ერთად. მოვედით და ნახეთ, რამდენი ხალხი დავგროვდით, ძალიან ბევრნი ვართ, ძალიან ვწუხვარ, რომ ამ თამაშში ეტევა მხოლოდ ხუთი კაცი, აი პროსტა ძალიან ვწუხვარ. უფრო მეტი ფიფილი თუ დაეტეოდა ძალიან მაგარი იქნება რა. ვაიმე, ჩამკეტეს ვერ გავდივარ. Go, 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 go. ხუთ კაცზე, რა თქმა უნდა, შევიდეთ. ხუთი კაცი, მიდით, აბა ვის ვაიმე ძალიან ბევრი ვართ, როგორ ვწუხვარ, რომ ყველა ვერ ჩაეტევა პროსტა. ძალიან ცუდია, უფრო მეტი მოთამაშე რატო არ არის? ანუ Roblox-ი დაამატე უფრო მეტი, ხუთი ძალიან ცოტაა. იმედია დღეს ჩვენ არ მოკვდებით. <laughs> მთავარია. არ მოკვდეთ, ოღონდ ეგრევე ვეუბნები ყველას. <laughs> ძალიან ბევრ კომენტარს მიწერენ მეგობრები, თუ რა, როგორ აქ კეთდება. So, ისე ნელა იჩეხება ეს ხეები, რომ პროსტა აი ნერვები ბეშლება გეფისებით რა. აი ვაიმე ხუთი ცალი მაქვს, აი ძალიან მინდა გავაფართოვო ეს ყველაფერი, მშვენიერება. კიდე დაგვჭირდება კურდღლის ფეხი, აუცილებლად. დღეს მთელი დღეა პროსტა მოუკლავ კურდღლის ფეხი. მინდა მომეცით. ჰი მეავიჰე, მეავიჰე. აჰა, კურდღლის ფეხს ჩემთვის დავიტოვებ, რომ გავაფართოვო მერე, ან კაი პარკი ვიყიდო. პარკს რატო ეძახი? იმ ტიპს ვირს ვეძახი ვაფშე, ეს პარკი. ქოინები. სკივრი. ერთი წამით შეიძლება სკივრში იქნება რაღაცა. ფანარი. კაი, ბუსთვის დაგვჭირდება ფანარი და იმ ვირისთვის. გავაპანგურავოთ აქედან. კაი, ავიღოთ ეს ხლა. აქ, აქ ის არის, ანკესები იყიდება და არ მჭირდება ანკესი ჩემი აზრით სულელური რაღაცაა და არავის არ ჭირდება ეს ანკესი რა, რეალობაში რო გითხრათ. აჰა, ეს აქ ჩავაგდოთ. მე ვერ წარმოვიდგენდი, რომ ეს რაღაცა აქ უნდა ჩააგდო ჩემი გამომწერი თუ არ დამიწერდა კომენტარში. ძალიან კარგი კომენტარები არის, მადლობა ყველას. ღამდება და ეხლა რას დამსდევთ, მოაგროვეთ საჭმელი, სასმელები. ვაიმე, ეს ვულფი ისე მიყურებს, გაეთხრია. რაღაც მიჭედავს თუ რა არის? კაი, პირველ ღამეს არაფერი მოგვივა. ეს ვირი არაფერს არ შვება, მოკლედ. მშვენიერია, არც ბუ გამოჩნდება, არც არაფერი ასე რომ მშვენივრად ღმერთო ჩემო, რაღაცა შინელი. რაღაცა შინელი ხმები კი არის, მაგრამ წესით როგორც მითხრეს, ეგ ვირთხა არაფერს არ შვება. კაი, საჭმელები. ჭამეთ, აბა, ჭამეთ, ჭამეთ. კიდე შევაგრო სანამ დრო არის. კურდღლის ფეხები კიდე გვჭირდება, რომ თქვენც შეძლოთ რაღაცების ყიდვა, ხო? ეხლა ჩვენ აქ ბლომად გვექნება საჭმელი. და არა როგორც წინა სერიაში მშიერი რომ ვკვდებოდით. არ ვიცი, არავინ არაფერს არ შვებოდა პროსტა. მე ვერაფერს ვერ ვხედავ, წად ვარ. გათენდა და რა მარტივი იყო. გადარჩენა პირველ დღეს. წინაზე მგონი 24 დღეზე ავედით და იმედია ამ სერიაში უფრო მეტ დღეზე ავალთ. ვაიმე ხედა მეცა და ვერაფერს ვერ აუ ისევ აი ის ტიპი ხო მოვიდა, ვაიმე კიდე კაი ის ტიპი მოვიდა, ეხლა გავაფართოვებ რაღაცეებს. აჰა, სად არის, სად არის, სად ხარ? აჰა. ავიღებ ჯერ ამას. ხო. ავაუმჯობესე, მოკლედ, ჩასადები პარკი. წავალ ეხლა სკივრებს ვიპოვი, რომ იქნებდა რამე კარგი ვიპოვო რა. რამე კარგი ექსი მინდა ვიპოვო. სკივრი ძლივს. ეს დიეზები რატო იწერება ვერ გავიგე, ანუ რაღაც სმაილია ალბათ, ხო? და რომ არ ჩანს ალბათ ჩემთან. სავარაუდოდ ზოგი ხო ტელეფონით თამაშობს აქ. წადი აქედან ვულფო, წეთრი. მოკვდა. ვაიმე შევჭამე ის სულ მეშლება მაინკრაფტის იმაში რა. ეს ვაჭერ სულ შემთხვევით. ვულფები! არ მოკვდეთ, არ მოკვდეთ ოღონდ და. არა, არა, ეხლა მე მოვკვდები. მე მოვკვდები ეხლა. გავიქცე. გაიქეცი ქალო, არ შეჩერდე. არ შეჩერდე, გავიქცე. არა! არა, ეს ვულფი დამსდევს. ღმერთო ჩემო, ტრაქს მომაჭამს ეხლა. I'm sorry, მაგრამ არ მოკვდეთ, გეხვეწებით, ცოცხლები ვართ. ვიღაც მოკვდა. ლიზი, როგორ მოკვდი ქალო? ვაიმე, ისი ხმა არის? ვინ არის? ჯანდაბა მაგის. მე, აი მეორე დღე არის და უკვე ვიღაც მოკვდა. როგორ ერთი მითხარით? ბინტი უნდა ვიპოვოთ სადმე. ისევ ეს ჯანდაბა ვიღაცა. ძე. ჯანდაბა ეგ. შეაგროვეთ მეგობრებო საჭმელები. ვუდი, კარგად ვთოხლოთ და გადავრჩეთ აქ. ვაიმე, აი ეს ხო არ მოკვდება, ხო? ვაიმე, არა მოვკვდები ეხლა. ზეთრიე. ვიღაც მოკვდა, წავალ აბა გავაცოცხლებ, აბა. აუ, მაგრამ სიცოცხლე მაქვს ძალიან ვულფებთან მოკვდა? მაშინ მე მანდ არ წავალ. ძალიან ცოტა მაქვს სიცოცხლე, ცოტა ხანი აქ ვიქნები, სიცოცხლე ცოტა მომემატოს და მერე უკვე წავალ მანდ. ეს ტიპი სად არის? სად არის? რო ყიდის რაღაცებს, სად ჯადაბაში აბა? აქ მოიყვანეთ? კაი, ბოლო ვიღაც არის, ვინც გავაცოცხლე და რობუქსები აღარ მაქვს, ასე რომ sorry, არ მოკვდეთ. რუკასაც გავაფართოვებთ ამით, ასე რომ მშვენიერია. აქ ზემოთ ბარემ ავალ, მე როგორ მეზიზღება, რადგან აქ სულ ვვარდები. აი, არაფერი არ ჩანს ნორმალურად. აქ ავიღებ ფანარს. ფანარი მაქვს. მაშინ კაი. ჰოპა. ხალხი აქ რაღაცებს აშენებს უკვე. ყოჩაღთ, ყოჩაღთ, მაგარია. მშვენიერია, მეც აქ რაღაცებს ჩაავდებ. ეს ვულფის რაღაც მჭირდება, რადგან რამე უნდა ვიყიდო, რითაც მოვკლავ მერე ვიღაცეებს. შუბი თუ რა არის ეგ კაცო? არ ვიცი. კიდე ძალიან ბევრი საჭმელი. იმენა აი უნდა გვეყაროს ტონობით კოცონთან. Sorry, კურდღლებო, მაგრამ უნდა შეგჭამოთ, სხვა გამოსავალი არ გვაქვს. ვაიმე, შიგნით როზის მაგარი ღადაობა. მოკლედ. ვაიმე, როგორ გაიქცა? მე აქ ხეები იმენა აღარ დარჩა ახლო-მახლოს. ხეები გვჭირდება, კაი წავალ. იმედი არ მოკვდები, ხო? ვერაფერს ვერ ვხედავ. ვულფი! მოკლედ! ამის მოვკვდი იმენა. გათენდა. აქ რა არის? აქ არაფერი არ დევს. საჭმელი. კურდღელი. კაი, მიდი, ეს კურდღელი შენ აიღე. ვაიმე, ისე ვულფები, აუ, ნეტა მანდ თოვლი რო არის, რა არის მანდ, ანუ? მაგრამ მანდ ალბათ მოვკვდები, ხო, სიცივისგან? ხო არა? სახლში რო შევიდე მოვკვდები? ვაიმე, კაი, არ გავრისკავ, არ გავრისკავ, არ მაინტერესებს. დემეიჯი მაქვს რა. რაღაც ბოლტი ვიპოვე, ბოლტი შმოლტი, რადიო, მშვენიერია. კალათბურთი შეგვიძლია ვითამაშოთ, შეხედეთ. ეს შემიძლია ავიღო? ეს რა არის? სიდები? ვაიმე, ვულფი, გადი, გადი ვულფა. ვაიმე! საერთოდ ვერ შევამჩნიე რომ დამსდევდა. ვაიმე, ისევე გაგულტისტები, მოდია ღმერთო. გავიგე რომ მოდიან. ვაიმე მოვიდნენ. ჩაქოლეთ. ცეცხლში ჩაგდე. იქაც არიან. მაგალით. ვიღაც მოკვდა. როგორ? სად? ეს როგორ მოკვდა? ბინტი სად ვიპოვოთ ეხლა მართლა, აი მართლა არ ვიცი. ძლივზე. რევოლვერი შემიძლია ვიყიდო? ესეც ცუდი არ არის, თუ ეს ავიღო. კაი, ჯერ ამას ავიღებ და მერე ვნახავთ. აუ, ისევ ეს დებილობა წვიმა. ორი კაცი გვყავს აქ მკვდარი. ბავშვის ტირილი მესმის. მანდ ვულფები არიან. ვერ მოვკლავ რო? მოდი აბა, მოდი. ერთი მოვკალი, მაგრამ ვერ ვიტყოდი რომ სხვებსაც მოვკლავ და მოვერევი. მგონი ერთი ბინტი იპოვეს. ვაიმე, რა კარგი არის რომ ვიღაცას გავაცოცხლებთ. ეს რა არის? რა საყვარლად იყურება, ძალიან საყვარელია. ეგ ვულფი ბუმ გაიღვიძა. ბავშვზე როდის წავიდეთ? ჯერ რაღაცეები ხმალიან რაღაც მაინც უნდა გქონდეს ხო ნორმალური. იარაღი გვჭირდება, თორე ესე ვულფებს ვერ მოვერევით. გათენდა, სად არის ის ტიპი? მიდი გაჩნდი, გაჩნდი. გაჩნდი, უნდა ვიყიდო მაგასთან რევოლვერი. და სად არის ეს ტიპი ახლა? პროსტა არ არის. ძალიან ბევრი არიან გეფიცებით. ვაიმე! ლაბის მოვკვდი. აქ საჭმელები ავიღოთ. ჯო, გავსებული მაქვს. ახლა აქ შევიდეთ, ხო? ბავშვო, მოდი. ყუთში უნდა ჩავდო. არ მაქვს ადგილი, თქვენ ჩადეთ. ბავშვს პროსტა ყუთში რო ვდებ. ფანარი. I don't need this shit. კაი, წავედით. იეი, შეხედეთ, რამდენი რაღაცა არის. ჭამოთ ეხლა ვჭამოთ, რადგან ბლომად გვაქვს საჭმელები. შეხედეთ, ვაუ! ღამე დგება, კაი, ღამე დგება, მოდი. ეს მოვჩეხავ, მაგრამ ახლო იმენა ხეები აღარ არის. სად არის ის რაღაც ფანარი? წადი. გავიქცეთ. გავიქცეთ, წამოდით. ოუ, ფერმა! ძალიან მაგარი არის. აქ რის გაკეთება შეგვიძლია? ვაფშე ვნახოთ რა. მახე. აჰა. ეგ ვერსტაკი გვაქვს. საწოლი რისთვის გვჭირდება მე ვერ ვხვდები. ეს რა არის ტელეპორტი? რები არის? აქ ქვაბი შემიძლია გავაკეთო, საჭმელები მოვამზადოთ ალბათ. ცუდი არ არის, ცუდი არ არის. ხეები ძალიან შორს არის. მეორე ბავშვზე წავიდეთ მაშინ. ეს მოკვდა? აუ როგორ გავაცოცხლოთ? აუ ძალიან ცუდია. წავიდეთ მაშინ, სად არის აბა? აი, სად არის? სად ჯანდაბაშია? აჰა, იქით, რაღაც იქით 700 მეტრით, რაღაც ეგეთი. ალბათ აი ეს გოგო სადაც წავიდა. წამოდი, წამოდი. ჩვენ გავუმკლავდებით ყველაფერს. სადღაც აქ არის? ჩაქოლეთ ესენი. სამი გოგო პროსტა ქოლავს ყველას. ძალიან მაგარია, გააღეთ, გააღეთ, ვიდით და ვნახოთ რა არის აქ. შვილ, შვილკა. რა კარგი არის, ფანარიც გვაქვს. საჭმელები შეაგროვეს ვაიმე, მე სად ვარ? ვულფი დაგსდევს ქოქო კაი კაცი. კიდე მესამე ბავშვიც უნდა იყოს წესით და რიგით, ხომ? ვაიმე, მართლა ჩვენ აქ მოვკვდებით ეხლა. სიცოცხლე მაქვს იმენა ცოტა უკვე. რაღაც ძალიან ბევრი ვულფი გახდა და რატო? შეხედეთ ამათ. შვილეთ, ძალიან ბევრი ვულფია. ესეთი მაგრებიც არ ვართ, იცით? 1000 ვულფი რო არის. არავინ არ მოკვდეთ ოღონდ და გეხვეწებით. მესამე ძალიან რთულია დათვებს მოვერევითო, დათვები არიან მესამე ბავშვზე, ეგ არ ვიცოდი. ალბათ არა, რევოლვერებიც და თოფები არ გვაქვს. დათვები, წამო ვნახოთ. შორიდან ვნახოთ მეთქი. ვაიმე წვიმა. მაიცადე ამასთან ავიღებ რაღაცას. ალფასი? ალფასი სხვა არის მაშინ. არავის არ ალფა როგორ გამოიყურება მე არ ვიცი. იცით რა გავაკეთოთ? აი დენმა რო არ დაგვარტყას, მაგრამ ვერ გავაკეთებ? მეორე ვერსტაკი არის სადმე გაუმჯობესებულია რაღაც მაგ დაგვარი. ვაიმე დარღეული გვექნება. მეტალი და რაღაცეები გვჭირდება, ხედავ? კაი, დათვებზე მერე წავიდეთ, რადგან ძალიან ძლიერები არიან ნამდვილად. დაგიჯერებთ სიტყვიერად. აი ალფა როგორ გამოიყურება? ერთი მაინტერესებს. უიმე, ღმერთო, გული გამისკდა, მეთქი ეს რა არის? ისე ეს ვიღაცა კულტისტები მოდიან, მე-11 დღე არის. შია, ხალხ, მოვკვდები, აი მკვდარი ვარ. კაი, მაც. კაი, ამის გამოტოვება მინდა, რადგან ისედაც ვერ ვაიმე, სად არის ის? ვიღაც დამსდევს, ხმა მესმის. ხმა მესმის. აა! შევიშვით, აქ. მეთქი ვეღარ გავცოცხლდებოდი. ვაიმე, ეს რაღაც შემფეხები არის. წადი აქ. წადი აქედან კულტისტო. წადი ჯანდაბაში. ცეცხლზე. ვაიმე, აქ ვკვდები უკვე. აჰა, всё, მე არ მოვკვდები. მიხარია. აქ ალფასი არის ეს. რაღაც უნდა ვიყიდო მერე ამით. ის ტიპი როცა გამოჩნდება. მიდი ვაიმე! ჩადვა. რისი ხმა არის? აი ეს რაღაც ჭიხვინის ხმა რო არის. ვინ არის? ვიღაც მოდის თუ ანუ გამყვიდველის ხმა არის თუ რისი ხმა არის? ვერ გავიგე მოკლედ. ეს არის ცხენის ხმა რო ისმოდა. ძალიან მაგარია, რას აყიდი მენ? ეფს ყიდი, რა ჩემ ფეხები არის? მე შოკი? ეს მე შოკი რად მინდა? კრესლო. რა ჩემ ფეხების ყიდის ეს ვიღაცა? რამე ნორმალური რომ გექნება მაშინ მოდი, კარგი? ბეიბი ანა მოკვდა. რატო მოკვდა? აუ არა. არა ღამეა. არა ღამით არ მივალ, რადგან მე თვითონაც კი მოვკვდები. ასე რომ ჯერ კოცონთან ვიღაც დამსდევს. შემიშვით. წადი რა მაგარი განათებაა, შეხე. ხოლო წაეთრიე. უყურეთ ერთი ამას. კაი, იქ რომ მოკვდა, იქნებ შემიძლია იმ წამლებით გავაცოცხლო, ხო, იმ რაღაც წამლების ყუთი რო არის. მე 17 დღე არის, ნახეთ, კიდე ცოცხლები ვართ. მოკვდი. ვაიმე, ძალიან ცოტა მაქვს სიცოცხლე, გავიქცეთ მალე. გავიქცეთ, გოგოშკებო, გავიქცეთ. გაცოცხლა, yes! კაია, ბევრი საჭმელები და ბევრი რამე გვაქვს. დათვებს როგორ მოვერიოთ ეხლა არ ვიცი, ასე რომ მესამე ბავშვს ჩვენ პროსტა ვერ გადავარჩენთ. I'm sorry. მაინც მესამე ბავშვზე თუ არის დათვები, მეოთხე ბავშვზე დრაკონები იქნებიან? არ ვიცი, ნამდვილად არ ვიცი. აკულტისტი დარბის. აკულტისტი რატო არის? ვაიმე, ვაიმე გადი? კატი ვიღაც დამსდევს. ვულფი დასდევს. გაიქეცი ქალო, გაიქეცი. დღეს ირემს შიაო, რას ნიშნავს? არ ვიცი, ალბათ მოვა ჩვენთან. შეგვახრამუნებს. წითელი თვალები ექნებაო. Oh my god. ალბათ გაგიჟებული იქნება. რა არის? საიდან მაგ ეგ? რისთვის ერთი ტყვია მაქვს მარტო, ეგ ძალიან ცოტაა. სადღაც უნდა დავიარო და ვიპოვო ტყვიები. აი ეს რა არის? არ ვიცი რა არის, შეხედეთ. შეხედეთ, შემიძლია ვიჯდე, საყვარლოვო რაღაცა არის. მესმის მაგის ხმა. ამას შეხედეთ. ბაღანა ტირის. ნუ ტირი ბაღჩუნ. 21 დღე არის. ძალიან კარგად ვთამაშობ, ძალიან კარგად მიდის ყველაფერი. ვაიმე! მე ამასაც გავაღებ. იმედია რაღაც მონსტრი არ მოხდება ეხლა იქიდან. ვაუ. ვაუ, რევოლვერიც ვიყიდე. ალფა სი ეს რა მინდა? ვაიმე, ვგრძნობ უკვე მესამე სერიაზე, უკვე ცოტათი პროფი გავხდი. ცოტათი თამაში უკვე ვიცი, ხო? იმასთან შედარებით თავიდან როგორი იყო. ვაუ, ესენი თევზაობენ, საჭმელს აკეთებენ, მშვენიერება არის. ისევ ვიღაცები მოდიან რა, ტვინი შეჭამეთ. მაშინ საჭმელი დაგვჭირდება კიდევ. ძალიან ბევრი საჭმელი დაგვჭირდება. ღამით მოვლენ, ხო? კურდღლებო მოდ, ვაიმე უკვე ღამეა? რა სწრაფად ღამდება? ვაიმე, ვაიმე. არ მაინტერესებს, სად ვარ? სად ვარ? ვაიმე. მე თუ ჩემი გული გამისკდა კაცო. ვინმე სვრის? სიცოცხლე მაქვს, ძალიან ცოტა მაქვს სიცოცხლე. ღმერთო ჩემო, მეგობრებო, ძალიან ცოტა მაქვს სიცოცხლე. მივხვდი, კაროჩე, ეს ქოინები იმისთვის გვჭირდება, რომ მერე გამყიდველთან რაღაცები ვიყიდოთ. ცხენით რომ მოდის, მაგრამ რაღაც ჟითინგებს ყიდის, სიმართლე რომ გითხრათ. აი, წავალ შევაგროვებ რაღაც რუცეებს კიდევ. ისე ვზივართ თითქოს და I'm a savage. всё, მეყოფა სევეჯები. ჩვენ ოთხი გოგო უკაცრიელ ტყეში. უკვე ძალიან უკაცრიელიც არ არის. всё, მთავარი ეხლა ვჭამო. შევჭამე. მაგათი საჭმელი, მადლობა. გამომადგა. თვითონ ამზადებენ კი, მაგრამ კურდღელი და ქეროთი და მზადდება სუპი. ვაუ, მადლობა ტყვიები მომცეს. 29 დღე გადავრჩით უკვე. ეს ჩემი ახალი რეკორდია ნამდვილად. დღე 32? ერთ წამში როგორ გახდა ეგ? კურდღელს შეხედე, ესეთი გაბრაზებული და ქიუთი სახე რატო აქვს? ისევ ესენი მოდიან. ჯანდაბა მაგათი, ისევ ესენი. კაი, დავბრუნდები, უკან დავბრუნდები. ჩემი რევოლვერი ავიღო ხელში. ხო, მოდიან ისევ ეს ჩათლახები. დავაით აქედან. ცოტა ზემოთ რო ავიდე. მოკვდი. ეს როგორ მოხდა? კიდე ტასო მოკვდა. ვაიმე არა. ანაც მოკვდა. ერთი დარჩა? რა ბევრნი დარჩნენ არა. ვაიმე ყველანი მოვკვდით. აქედან ასე მე დავამთავრებ ამ სერიას. აუცილებლად დაალაიქეთ ეს ვიდეო, გამოიწერეთ არხი თუ არ გაქვთ ჯერ გამოწერილი და ჩვენ შევხვდებით უკვე ძალიან მალე სხვა ვიდეოებში. ნახვამდის.